2012 წლის 20 სექტემბერს ჩავატარეთ ოპერაცია დენტალურ იმპლანტაციაში. დაინერგა ინოვაციური მეთოდი საქართველოში, რაც გულისხმობს იმპლანტებისა და კბილების ერთ დღეში ჩასმას. ეს კადრები გადაიღო რუსთავი ორმა, რომელიც უნდა გაშვებულიყო ეთერში, მაგრამ სამწუხაროდ არ გავიდა. და როცა მოვიკითხე თუ რატომ არ გავიდა, მეპასუხეს, რომ ეს რეკლამა იყო დაბლოკილი იმპლანტოლოგთა ასოციაციის თავმჯდომარის მიერ. ჩვენს კომპანია ბრედენს 14 წლის ისტორია აქვს. მოხარულები ვართ, რომ კლინიკა ინდიგოსთან თანამშრომლობთ და რომ ეს ინოვაციური მკურნალობის მეთოდი თქვენთანაც დაინერგება. ჩვენ რევოლუციური იმპლანტაციის მეთოდს თავაზობთ უკვე ქართულ პაციენტებსაც. მათ შეეძლებათ ერთ დღეში სასურველ შედეგს მიაღწიონ და შინ ბედნიერები დაბრუნდნენ.